Namaha has his tauba zam to top shirionis helbis, some solops at the helisuflavis arm of Madgelop Shoris, Shahodra, Martaba, Tramp, Irda, Piratership, Taut Kutaisis Marias. Mogas Albevich, Kidavert help at Utsamulo Megobrebo, Rionis Helbis, Matshoreblebo, at Utsamulo Expertebo, Chuen Rogus Dakpir did the Rogoshev Tachit, Chamovedit dress. Ჩვენი ექსპერტების გუნდით, ჩვენი ორი სამინისტროს წარმომადგენლებით და მოწვეული ექსპერტებით, ძალიან კომპეტენტური შემადგენლობით და მზად ვართ რომ თითოეულ ასე ვთქვათ დეტალზე ამ პროექტის ვისაუბროთ, იქნება ეს კვლევის დეტალები თუ ხელშეკრულების დეტალები. Მანამდე მინდა თქვა და ახალი ამბავიც მოგახსენოთ. Პირველ რიგში იცით თქვენ რომ ჩვენ პრემიერ-მინისტრის დავალებით მე ჩემი კოლეგა ბატონი ლევანი ჩვენი სამინისტროების წარმომადგენლები ჩართულები ვართ ესეთ ინტენსიურ კომუნიკაციაში და დიალოგში დიალოგს ყოველთვის მოაქვს თავისი შედეგი ჩვენი ამოცანა არის რომ გავაჩინოთ მეტი ნდობა პროექტის მიმართ და უფრო მეტი გახსნილობა რასაკვირველია პარალელურად ჩვენ როდესაც ვისმენდით ძირითადად მოსახლეობის წუხილებს ექსპერტების წუხილებს საპროტესტო აქციების მონაწილეების შეკითხვებს და წუხილებს ვაწარმოეთ მოლაპარაკება კომპანიასთან ინვესტორთან ვინც აშენებს ნამახვან ჰესს მინდა მოგახსენოთ რამოდენიმე შეთანხმება რაც შედგა მათთან და ვფიქრობ რომ ეს ასევე იქნება ესეთი საინტერესო საწყისი შემდგომი დიალოგის და თანამშრომლობის ჩვენ შორის. პირველი რაც მინდა მოგახსენოთ მიუხედავად იმისა რომ ნამახვანის პროექტი არის ერთ-ერთი ყველაზე კარგად შესწავლილი პროექტი ჯერ კიდე წინა საუკუნიდან მოყოლილი უამრავი კვლევა ჩატარდა და განსაკუთრებით ბოლო 5 წლის განმავლობაში ჩვენმა უწყებებმა ბევრი კვლევა დამატებით ჩაატარეს იმისთვის რომ ყველა საჭოჭმანო საკითხი მოიხსნას საბოლოოდ რაც შეეხება პროექტის უსაფრთხოებას კვლევების თვალსაზრისით საიმედოობას ჩვენ შევთანხმდით კომპანიასთან რომ ისინი არ დაიწყებენ ჰესის ძირითადი ნაგებობების კერძოდ კაშხლის და წყალსაცავის მშენებლობას მანამ სანამ ჩვენ არ გავაკეთებთ რამოდენიმე პრინციპული ძირითადი კვლევის ხელახალ გადამოწმებას ვალიდაციას იმისთვის რომ გამოირიცხოს ნებისმიერი ეჭვი ამ კვლევებისთვის ჩვენ სახელმწიფო დაიქირავებს თვითონ და არა საპროექტო კომპანია დამოუკიდებელ ექსპერტებს, მათ შორის თქვენი ნდობით აღჭურვილ ექსპერტებს, მაღალი რეპუტაციის მქონე ქართველ სპეციალისტებს, ქართულ ინსტიტუტებს და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ეს ნაბიჯი საბოლოო წერტილს დაუსვამს საუბარს იმაზე, თუ რამდენად საფუძვლიანად მოხდა პროექტის შესწავლა. Ამასთან რაც შეეხება დანარჩენ ინფრასტრუქტურას, რაც შეეხება დაუშვათ იგივე გზის სამუშაოებს, რომელიც მე უსასყიდლოდ გადაეცემა სახელმწიფოს და სხვა კომპონენტებს, არა ისეთ კომპონენტებს, რომელიც შეეხება კაშხალს და წყალსაცავს, კომპანია ამ შენებლობას გააგრძელებს, მაგრამ თავი რაც იწევს კითხავს კაშხალი და წყალსაცავი, არ დაიწყება მანამ, სანამ ჩვენ აი ამ კვლევების ხელახალ საჯარო ღია გადამოწმებას არ გავაკეთებთ თქვენი ჩართულობით. ეს ერთი. მეორე, რაც მიღწეულია კომპანიასთან შეთანხმება და რასაც ჩვენ თვლით, რომ ეს აუცილებელია და თავიდანვე იყო გასაკეთებელი, შეიქმნება რიონის ხეობის განვითარების ფონდი. Ამ ფონდში თავის კონტრიბუციას შეიტანს როგორც ინვესტორი, ასევე სახელმწიფო, ჩვენი ენერგეტიკის განვითარების ფონდი, მთლიანობაში ფიქრობთ, რომ 5 მილიონი ლარის ოდენობის ფონდი იქნება, რომელიც მშენებლობის განმავლობაში იმოქმედებს და ხარს დაუჭერს და დააფინანსებს ხეობის მოსახლეობისთვის ყველა საჭირო როტო პროექტს. მის მართვაში პირველ რიგში ჩაერთვებიან თვითონ მოსახლეობის წარმომადგენლები, თქვენი სათემო ორგანიზაციები და ეს ფონდი დაფარავს არა მარტო უშუალოდ რამოდენიმე სოფელს, რომელიც მოყოლილია პროექტის არეალში, არამედ წყალტუბოს და ცაგერის მუნიციპალიტეტის ძირითად სოფლებს, რაც ხეობაში არის განთავსებული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ პროექტმა მოიტანოს ხეობაში მეტი განვითარება და უფრო მაღალი სოციალური პასუხისგებლობის აღება მოვთხოვოთ ჩვენ ინვესტორ კომპანიას. მესამე მნიშვნელოვანი რამ არის ასევე მიღწეული კომპანიასთან ჩვენი მოთხოვნით, დაინიშნება ქართველი დირექტორი,
რომელიც გაუძღვება ადგილზე სამშენებლო სამუშაოებს, ეს არის სახელმწიფოს მეტი ჩართულობა და აი ამ ასე ვთქვათ ჩართულობის და ბერკეტის მეშვეობით ჩვენ მეტ გარანტიას ვუზრუნველყოფთ, რომ იქ დასაქმებული საქართველოს მოქალაქეების უფლებები იყოს ბოლომდე დაცული, ასევე მოსახლეობასთან შედგეს სწორი კომუნიკაცია და პროექტის უსაფრთხოება იყოს დაცული. და კიდევ ერთი რამ, ასევე შეიქმნება დამოუკიდებელი საბჭო, რომელიც შედგება მაღალი რეპუტაციის მქონე ქართველი ექსპერტებისგან, მათ შორის ნებისმიერი თქვენთაგანი შეძლებს მასში მონაწილეობას, რომელიც ზედამხედველობას გაუწევს პროექტს იმისთვის, რომ საბოლოოდ გამოირიცხოს პროექტის უსაფრთხოებაზე, ასე ვთქვათ, რაიმე ჭოჭმანი ეჭვები. ჩვენ ფიქრობთ, რომ ყველა ამ ჩამოთვლილი ღონისძიების მიხედვით ჩვენ უფრო მეტად და მეტ პასუხისგებლობას ვიღებთ სახელმწიფო და უფრო მეტ ჩართულობას უზრუნველყოფთ როგორც ჩვენი, ასევე თქვენი. მთავარი არის, რომ ნამახვანი ჰესი, ეს არის, არ არის პროექტი, რომელიც ეკუთვნის ერთ რომელიმე კომპანიას. მიუხედავად იმისა, რომ უცხოელი ინვესტორი აშენებს ნამახვანი ჰესს, ეს არის ჩვენი ქართული პროექტი, საქართველოს კუთვნილი ენერგეტიკული ობიექტი, ჩვენი მომავალი თაობების საერთო სიკეთე, რომელსაც ჩვენ ყველანი ერთად შევქმნით. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მინდა ბატონ ლევანსაც ვთხოვო, რომ თავის მხრიდან აი ამ პროცესში აქტიურად მონაწილეობდა და მოგახსენებდა. დიახ, დიდი მადლობა ქალბატონათია. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, 2-20 თვით გეთქვით. მეც დავამატებ, ბევრი არაფერია დასამატებელი, იმიტომ რომ ქალბატონმა ნათიამ ალბათ დეტალურად მიმოიხელა ის პროცესი, რომელიც ბოლო კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა, ბოლო ჩვენი შეხვედრიდან მოყოლებული კომუნიკაცია კომპანიასთან და მიღწეული შეთანხმებები პრინციპში უკვე გააცნო საზოგადოებას. ჩვენც ამ პროცესის ნაწილი ვარ დავეთანხმებით. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასების პროცესში, როგორც პარლამენტში, როგორც სხვადასხვა შეხვედრისას აღინიშნა, ჩვენ მივყვებოდით კანონმდებლობას და ხელმძღვანელობდით მაქსიმალური პასუხისმგებლობით, თუმცა იმის გამო, რომ იყოს მეტინდობა, იმის გამო, რომ მოსახლეობის ჩართულობა იყოს მეტი და დაისვა კითხვები და გვესმის, რომ პროექტი არის საკმაოდ სპეციფიური, განსაკუთრებული მასშტაბის, საკმაოდ დიდი პროექტია და ახედან გამომდინარე შეიძლება ჩვენი მიდგომები იყოს შედარებით არაორდინალური. ამ შემთხვევაში ის გადაწყვეტილება, რომელიც გულისხმობს დამატებით ქართველი ექსპერტების, ქართული საექსპერტო კომპანიების თუ ინსტიტუტების, სამეცნიერო ინსტიტუტების, მათ შორის ჩართულობას, იმათ მონაწილეობას, იმ ექსპერტების მონაწილეობას, რომელიც ასევე დღევანდელ შეხვედრას ესწრებიან, იმიტომ რომ სარგებლობენ მოსახლეობის მხრიდან ნდობით და ჩვენ გვესმის, რომ მოსახლეობის მხრიდან ნდობა არის უპირველესი და ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ამ პროცესს მივესალმებით, იმიტომ რომ მოხდეს გარკვეული შეფასებების, შესწავლების, კვლევების დამატებით შეფასება სამუშაო პროცესში და რაც ყველაზე მგრძნობიარე საკითხები იყო, რაც უკავშირდებოდა ხეობაში უსაფრთხოების მომართულებებს, ეს იყო ძირითადად კაშხალი და წყალსაცავი, ძირითადად მნიშვნელოვანი დიდი ინფრასტრუქტურა, ესეც მოსახლეობის ინტერესებშია პირველ რიგში, როგორც ჩვენ გვესმის, იმიტომ რომ ეს საკითხები ისმოდა შეხვედრებზე. ამ მშენებლობის პროცესი გადაიწევს მანამ, სანამ მოახერხებენ ქართველი ექსპერტები, ანუ ის გუნდი, რომელიც პროცესში ჩაერთვება დამატებითი ვალიდაციას, როგორც ავტორი ნათიემ აღნიშნა. ფიქრობ, რომ დღევანდელი ფორმატი არის ამ ჩვენ შორის უკვე განახლებული კომუნიკაციის, მოდით ასე დავარქვათ, მნიშვნელოვანი ეტაპი, როგორც ჩვენ წინაკვირებში დავგეგმეთ, თვით რომ რამდენიმე შეხვედრა გვექნებოდა, შეხვედრა იქნებოდა ცაგერის მუნიციპალიტეტში, სადაც მე და ქალბატონი ნათია ვესწრებოდით, მაგრამ ეს გაგრძელდებოდა სხვადასხვა ფორმატში, მათ შორის ისეთ ფორმატში, როგორც დღეს ვარ წარმოდგენილი, რომელიც საშუალებას მისცემს უკვე ორივე მხარის ექსპერტებს, რომ მისაუბრონ კონკრეტულ თემებზე, იმიტომ რომ აქამდე ჩვენ ხედავდით, რომ ემოცია ხშირ შემთხვევაში შეხვედრებზე ჭარბობდა, მაგრამ როდესაც ერთი მაგიდის გარშემო ორივე სამინისტროს ესეთი წამყვანი სპეციალისტები, მათ შორის ხელმძღვანელობა, ჩვენი მხრიდან ქალბატონ ნინო ესწრება ამ შეხვედრას, ხელმძღვანელობს სამინისტროს დელეგაციას, ფიქრობ, რომ მეტი საშუალება გვაქვს, რომ ვისაუბროთ უკვე კონკრეტულ დეტალებზე, კონკრეტიკაზე და უფრო შედეგიანი იყოს და საქმეზე ორიენტირებული დღევანდელი შეხვედრა. ისე რომ მე დღევანდელი შეხვედრის იმედი მაქვს, ბევრი საკითხს ალბათ გავარკვევთ და ასევე დავსახავთ იმ შემდგომ ნაბიჯებს, რომელიც პროცესის ეფექტურად წარმართვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ჟურნალისტებს დავპირდით კომენტარების მიცემას, ცოტა ხნით დაგტოვებს და ქალბატონი